გამშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ ბატონი მამუკა არეშიძე. გამშვიდობისა, მამუკა. გამშვიდობისა. ჩვენი ბოლო შეხვედრის შემდგომ ბევრი რამ მოხდა ჩვენს ქვეყანაში. და რა თქმა უნდა, სინოდის გადაწყვეტილებით დავიწყოთ და ინვითარებით, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელიც სულ პრობლემაა და არ შეიძლება გადაიფაროს არანაირი თემით. შეიძლება უფრო მწვავე იყოს პრობლემები, მაგრამ ეს პრობლემად რჩება. თქვენი ანალიზი, თქვენი შეფასება, რა იყო? რასთან გვაქვს საქმე? ის რომ სინოდის ხდომაზე ბილატრალ თქო უხარხული სიტუაცია შეიქმნებოდა ჩვენ მაშინ ამაზე ვისაუბრეთ, კი, აღვნიშნეთ, ხო და? აქედან გამომდინარე, ასეც მოხდა, აქედან გამომდინარე, ასეც მოხდა. არ იყო ამაში საკვირველი არაფერი და ის პერსონაჟები, ასე ვთქვათ, მთავარ როლის შემსრულებელი რომ იქნებოდა პეტრე, არც ეს იყო გასაკვირი მანდამაინც. მე რასაც მე ვუყურე ეკრანიდან, ისე შესაბამისად შემექნა, რომ პროვოცირებული იყო ვიღაცის ხვის მიერ, პეტრესის აქციელი რაც ჩაიდინა და გარდა ამისა მიტოვებულიც კი იყო ერთგვარად პეტრე. იმიტომ რომ მე ჩემთვის ცნობილი იყო რაღაცა ჯგუფი ჩასულიერო პირებისა აპირებდა დემარსს. და ბაირაღი უნდა ყოფილიყო პეტრე. ხო და მარტო აღმოჩნდა. ვიღაცა არ მივიდა სინოდის ხდომაზე, ვიღაცამ თავი არიდა და საბოლოო ჯამში მოხდა ის რაც მოხდა. ამანაც განაპირობა შემდგომში პეტრეს შეცვლილი ტონი სხვადასხვა გადაცემაში სხვადასხვა. მაგრამ ეს ყველაფერი ნიუანსია. ასეთი რამ საქართველოს ეკლესიის ისტორიაში არაერთხელ მომხდარა. ეს არის ისეთივე სოციალური ინსტიტუტი, როგორც ყველა სხვა ინსტიტუტები და იქაც ადამიანები არიან, მიუხედავად მაღალი რანგისა, სასულიერო პირის მაღალი რანგისა. და არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ექსცესები, როგორც ადამიანის საზოგადოებაში ხდება, იქაც ხდება. და საერთოდ უნდა ითქვას, რომ არც ბრალდებები, რომელიც საზოგადოებაში გაისმის, მღვდელმთავრების მიმართ, არ არის ისეთი მიუღებელია, ბუნებრივია, მაგრამ განსაკუთრებულობით არ გამოერჩევა, იმიტომ რომ ასეთი რამ სხვაგანაც გაგვიგია და ვიცით და საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ეკლესია არის განსაკუთრებული მოვლენა ნებისმიერი ქართველისთვის და მართლმადიდებლისთვის. ამაზე ცოტა გვიან და ეხლა მე ის მინდა გითხრათ, რომ ხშირად ახსენებენ რუის ურბნისის კრებას. რუის ურბნისის კრება საჭირო არ გახდებოდა, რომ მაშინდელ ეკლესიაშიც რაღაც ამდაგვარი ვითარება არ ყოფილიყო. კი ბატონო. ეს ხო ფაქტია. დიახ. ხშირად ამბობენ ეკლესია და ეკლესია არ უნდა ჩაერიოს პოლიტიკაში და პირიქით. საქართველოს ნაირ პატარა ქვეყანაში ეს გამორიცხულია, ჩემო კარგო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რუის ურბნის ვახსენებ და რუის ურბნისის კრებაში მოგხსენებათ, კრების მოწყობის მთავარი ინიციატორი იყო, სახელმწიფო იყო, ისე თქვა სახელმწიფო პოლიტიკა. საქართველო ისეთი ტიპის ქვეყანაა, სადაც ტრადიციულია საერო და საეკლესიო ხელისუფალთა ჭიდრო ურთიერთობა. არ ვამბობ თანამშრომლობას. გადასარჩენად. ხო, ზოგ შემთხვევაში გადასარჩენად, ზოგ შემთხვევაში სხვა რამის გამო, მაგრამ ასეა თუ ისეა, ეკლესია ყოველთვის ერეოდა რაღაცა ფორმით ქვეყნის ცხოვრებაში, თუნდაც პოლიტიკური ცხოვრების წესში და პირიქით. სახელმწიფოც ერეოდა. ეს არის მოცემულობა. რამდენიც არ უნდა ილაპარაკონ ეხლა, რომ კონსტიტუციურად გამიჯნულია, დღესვანერი ვითარება, ეს არის, ის არის, გაიხსენეთ, თუნდაც კათოლიკური ეკლესია. კათოლიკური ეკლესია, რომელიც შედარებით ყველაზე უფრო კათოლიკური ეკლესიაზე უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში პროტესტანტული ეკლესიაა, მაგრამ მაინც არის. ის კი არა, ახლა კონგრესის წევრები ხშირ შემთხვევაში ყოფილა ასეთი შემთხვევა, ყოველ შემთხვევაში თავისი რელიგიური სიმპათიით ჯგუფურად იღებენ გადაწყვეტილებას. ბაპტისტების სხვა გადაწყვეტილება არსებობს, იყო ასეთი შემთხვევები, მეთოდისტების სხვა და ასე შემდეგ. ეს არ არის კანონი, ეს არ არის აუცილებლობა, მაგრამ ყოფილა ასეთი შემთხვევები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეხლა რაც შეეხება ქართულ ეკლესიას. ქართული ეკლესია არის ქვეყნის ერთიანობის სიმბოლო. ეს არის ტრადიციული მოვლენა. და ამისი შესვლა არ შეუძლია არც უგვან ხელისუფალს და არც უგვან მღვდელმთავარს.
ქართული ეკლესია არის გენეტიკური მეხსიერების დონეზე ნებისმიერი ქართველისთვის ის ინსტანცია, რომელიც ბოლო შეიძლება დაეცეს ქვეყნის არსებობის პროცესში. არსებობა არ არსებობის ყველაზე მძიმე პერიოდში. ქართულმა ეკლესიამ მოიტანა დღემდე პრაქტიკულად დიდი ნაწილი იმ ქართული სულისა, რომელთა ჩვენ დღეს ვტრაბახობთ და ვამაყობთ, ქართული კულტურისა, ქართული დამწერლობისა, ენისა თუნდაც, აი ეს ენა, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. მართლმადიდებლურმა გადაგვარჩინა და მოგვიყვანა აქ. ხო, მოდი ქართული ეკლესია დავარქვათ. მართლმადიდებლური კი სხვა მოვლენა. დიახ, ჩვენმა დედა ეკლესია. ასე რომ ამ მისი აბუჩად აგდება და ფეხქვეშ გათელვა მიუხედავად ზოგიერთი მღვდელმთავრის უგვანეს აქციელისა, ეს არის სახელმწიფოს არსებობაზე თავდასხმა და პრაქტიკულად სახელმწიფოში გინდა აფეთქების მცდელობა. ეს არის ერთ-ერთი ბურჯი, რომელზეც დგას სახელმწიფო. მე საუბრობ ამ შემთხვევაში ინსტიტუტზე და არა პიროვნებებზე. რა თქმა უნდა, იყო თუ არა მცდელობა, დაშლილიყო, აი დაეშალა, დაეკუცმაცებინათ დედა ეკლესია, მაგალითად საბერძნეთი ხა დიდია და 7 ეკლესიაა, ხო? საქართველოს ისტორიაში ეს იყო ნებისმიერი სახელმწიფოს მოწინააღმდეგის მცდელობა ყოველთვის. ყოველთვის. გინდა მომხდური ყოფილიყო, გინდა დამხდური, გინდა შიდა, გინდა გარეული მტერი. ნებისმიერ სიტუაციაში ვითომ მოკავშირეებიც კი ამაზე იყვნენ ორიენტირებულები. რუსეთის იმპერიის პირობებში გახსოვთ რა მდგომარეობაში იყო ქართული ეკლესია. აღარ ვლაპარაკობ უცხო რელიგიის მატარებელი სახელმწიფოების მზეობის პერიოდში. მაშინაც კი სხვადასხვა, როდესაც ირანს ეკავა საქართველო ან თურქეთს, მაშინაც კი იყო ისეთი ხელმძღვანელობა, იყო ისეთი პერიოდი, როდესაც ზოგიერთი მათგანი ანგარიშს უწევდა ეკლესიის, ქართული ეკლესიის სიძლიერეს და მის გავლენას და თუ ვიღაცა מחვილით თავს ესხმოდა, ზოგიერთი ცდილობდა რომ გადაებირებინა, მოესყიდა. სხვა შორის პოლიტიკური ხელმძღვანელობებიც იგივე საქართველოს არაერთხელ შემჩნეულნი არიან იმაში, რომ ცდილობენ ეკლესია გადაიბირონ, მოისყიდონ. ჯიპების თემა გაიხსენეთ. სხვა ამგვარი არაერთი კონკორდატი ამას არ შველის. ასე რომ ეხლა რაც პროცესებიც ეხლა ხდება, ამაში განსაკუთრებული არაფერია, თუ არ მივიღებთ ხედელობაში იმას, რაცაც ქვია პატრიარქს და თავდასხმა, პირადად პატრიარქს. ეს უკვე ცალკე მოვლენა ადამიანმა, რომელმაც ძალიან ბევრი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველოს სახელმწიფოებრიობა გაეძლიერებინა, ასეთი მოქცევის ღირსი ამას აქში ნამდვილად არ არის. ეხლა მე ახსოვს მაშინ რა ძალისხმევა დაჭირდა მას იმისათვის, რომ ავტოკეფალია მიეღო ქართულ ეკლესიას. მართალია რუსეთის ეკლესიისაგან ავტოკეფალია მიღებული 1953 წელს, მაგრამ ეს არ იყო აღიარებული მსოფლიოს სხვა ეკლესიების მხრიდან, მართლმადიდებლური ეკლესიების მხრიდან, აი პირადი დამსახურება. მისი უშუალო რომ მირონის ხარშვისუფლება მივიღეთ. აი ბევრი მნიშვნელოვანი ატრიბუტი და გარდა ამისა, რომ ქართული ეკლესია გახდა ანგარიშის გასაცევი ძალა საერთაშორისო საეკლესიო სივრცეში არა მხოლოდ, არამედ საერთაშორისო პოლიტიკურ სივრცეში, თუნდაც რეგიონის დონეზე. მე არაერთ მოაზროვნე კავკასიელს შევხვედრი ვარ, აი რუსლან აუშევი რო ავიღოთ, რა მაგალითად, რომლისთვისაც ილია მეორე არ არის მხოლოდ ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ხელმძღვანელი და პატრიარქის არის საერთო კავკასიური მოვლენა თავისი გონიერების თვალსაზრისით და პირდაპირ ამბობდნენ, ეს არის ჩვენი აქსაკალი. ანუ ადამიანი, რომლის ასწაც ანგარიში უნდა გავუწევ. ხო და წარმოვიდგინეთ, როდესაც ისინი ამას ამბობენ და ამბობენ, კარგად აღნიშნე, უგვანო ზოგიერთი უგვანო მღვდელმსახური. ყველაზე კარგია კითხვა დასვა, რას გვაძლევს ეს ყველაფერი? აი რას ვიღებთ იმის კიდე ერთ კითხვას დაგისვათ ამასთან ერთად. იცით რა არის, რატომ ტოვებენ? ყველაზე საწყენი იცით ჩემთვის რა არის, რომ ყველგან ხდება, თქვენ უკვე აღნიშნეთ ასეთი რამ, უგვანოება თვითონ ეკლესიაში, მაგრამ აი იმის მცდელობა, რომ ჩვენც დაგვანახონ, დაარწმუნონ ყველა და მთელი მსოფლიო, რომ ეს სახეა ჩვენი დედა ეკლესიის. ცუდი მხარეა სწორედ სახე. აი ამის მცდელობაა და ეს არის ყველაზე და რაც მთავარია დაშლილი ეკლესია, დედა ეკლესია, რა თქმა უნდა, დაქუცმაცებულ საქართველოს ნიშნავს. იგივეა ზუსტად და აქედან გამომდინარე
ამიტომაც არის ესეთი გააფთრებული ბრძოლა. ვინ შეგნებულად ებრძვის და ვინ შეუგნებლად ებრძვის, უბრალოდ გაღიზიანებული საწყალი ხალხია. და ვინ შეგნებულად ებრძვის? ის უკვე ასე ვთქვათ, დაფინანსებული ამისთვის, რომ იბრძოლოს. ეხლა მე არ მინდა სიტყვები რახაროხი, მტერი და მოღალატე და ასე შემდეგ, გასაგებია რომ ასეა. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ადამიანია დღეს დაფინანსებული იმისთვის, რომ კონკრეტული საქმე ჩაიდინოს ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ. ამას რა განაპირობებს? მშიერი ქვეყანა, ეს სტატუსი, რომ ადვილად ყიდულობენ მშიერ ხალხს თუ რა განაპირობებს ამას? ყველაფერი რამე მუშაობს, სოციალური სიტუქჭირეს მუშაობს. ისიც მუშაობს, რომ ამბიციური ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, უტვინო ამბიციური ადამიანების გულისხმობა, როდესაც მათ ვიღაცა ესე იგი აძლევს დავალებას და ამაში დიდ ფულს უხდის, ამით საკუთარ თვალში ფასი ეწევათ. თავის თავზე უკეთესი წარმოდგენა ექნებათ, მაგრამ ეს არ არის ალბათ გადამწყვეტი არის ის, რომ ქვეყანაში არის იდეების დეფიციტი. არ არსებობს სახელმწიფოებრივი იდეა. სახელმწიფოებრივი იდეა არის უმნიშვნელოვანესია ქვეყნისთვის, იმიტომ რომ იქნება სახელმწიფოებრივი იდეოლოგია და ქვეყანა იქცევა სახელმწიფოდ. სახელმწიფოებრივი იდეოლოგია თუ მისაღებია ქვეყნის საზოგადოების, მაშინ არა მხოლოდ მიწაწყლის და ლამაზი მინდორველის პატრიოტი ხდება ადამიანი, არამედ ამ იდეის და იდეოლოგიის პატრიოტი ხდება. პატრიოტის გადაბირება, რომელსაც გოლანთებულია ამ იდეის მიმართ, ბევრად უფრო რთულია, ვიდრე ცარიელი ადამიანისა, რომელსაც ამბიციის გარდა არაფერი აქვს. არაფერი არ აქვს. ხო, ისე სხვათა შორის მართალი ხართ, მშიერი ადამიანი უფრო გაუძლევს, აი ფულის მოყვარული ადამიანები იყიდებიან ძალიან ხშირად სამწუხაროდ. ვიდრე მშიერი ადამიანები, მათ უფრო მეტი ღირსება აქვს. სამწუხაროდ. ასღირსება უკვე დეფიციტია და უზნეობაში ფულს არავინ იხდის, უზნეობა კი ძალიან ძვირად ღირებულია საქართველოში. ამას ყველაფერს აი რაღაცნაირად მოყვა უკვე ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეს, სწორედ ესეც სიმბოლური იყო ალბათ. მე სოციალურ ქსელში ბუდიშიც კი მოუხადე ჩვენს დიდ წინაპარს, რომ აი როგორ შეგეყარეთ თქო, როგორ დაგხვდით თქვენს დაბადების დღეზე. და ატყდა ერთი ამბავი და საქართველოს ისევ რაღაც მოსახლეობის დაპირისპირება ამ ფილმთან დაკავშირებით, მავანი ამტკიცებენ, რომ ეს არის დიდი შემოქმედება, მე მართალია ამას არ ვიზიარებ. მავანი ამტკიცებენ, რომ უნდა ნახო, მე უნდა ელაპარაკო, ასე შემდეგ. მოკლედ ეს ორომტრიალი გადავიდა უკვე კინო თეატრებში. რა უნდა გითხრათ ახლა, მე ვნახე ეს ფილმი და ძალიან ისეთი საშუალო ღირებულება აქვს ამ ფილმს. ის აჟიოტაჟი, რომელიც ატყდა, ეს ფილმი ამ აჟიოტაჟის ღირსი ნამდვილად არ იყო. აჟიოტაჟი ბევრად უფრო სერიოზული იყო, ვიდრე ფილმის ღირებულება. ხო, რასაკვირველია და სად ნახეთ ფილმი? კინოთეატრში იყავით? არა. ინტერნეტის კი ბატონო. ლინკის რო იწყებენ დღეს რო პოპულარული იყო იმის მეშვეობით. მაგრამ ჩემთვის სხვა რამე იყო მტკივნეული, ჯერ თქვენ ახსენეთ, რომ ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე იყო და ეს პრაქტიკულად ჩაიკარგა საერთო ორომტრიალში, მაგრამ საქართველოს ქართველების მონაწილეობით 3 ფილმია მოიაზრება ოსკარზე წარდგენილად. მართალია საბოლოოდ არ არის გაფორმებული, მაგრამ მოიაზრება. ეს არის ეს ფილმი, ახლა რო გქონდა საუბარი და გარდა ამისა მე ვთვლი, რომ ორი ძალიან მნიშვნელოვანი სხვა ფილმი. ერთი არის შინდისი, რასაკვირველია შინდისის გმირები, რომელსაც პრინციპული მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, რომ იყოს მაქსიმალურად ბევრი მაყურებლის წინაშე წარდგეს და არ ჩაიკარგოს საერთო კინემატოგრაფიულ ნაკადში. და მეორე ეს არის რეზო გაბრიაძის, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი საეტაპო ფილმი ბიოგრაფიული, რომელიც რუსული პროდუქციაა. როგორც ეს ფილმი მცეკვაველი არის შვედური პროდუქცია, ისე ეს რუსული პროდუქცია, მიუხედავად იმისა, რომ მთელი კოლექტივი პრაქტიკულად ქართველები არიან. მე ვთვლი, ეს არის უმნიშვნელოვანი და ფილოსოფიური, უაღრესად თბილი და ძალიან დიდი ფილმია. დიახ. ეს არ აქვს ნანახი, იმიტომ რუსულად არის, მაგრამ უნდა ნახო. ესე იგი რუსულად რო არის, იმიტომ არ აქვს, აი ეს ტრაგედია. ნუ ახლა სოციალურ ქსელში ხედავ. ხო და რა შეიძლება შინდისის გმირებს ამაზე ლაპარაკის არ შეიძლება იყოს.
მე არ ვგჯელობ ამ ფილმის ღირებულებაზე, ისეთი ხელოვნების თვალსაზრისით. მე პლაკატური თვალსაზრისით მინდა შევაფასო, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ეს გზავნილი მსოფლიომ რო გაიზიაროს. მე თან ამას თავს ვიკავებ, იმიტომ რომ თითო არის ჩემი კურსელი წინსაცე. ისე მეც რეჟისორი მაქვს დამთავრებული ოღონდ თეატრის. ხო და აქედან გამომდინარე არ მინდა ზედმეტი ხოტბა შევასხა ან სხვა სიტყვა თქვა ამასთან დაკავშირებით, როდეს შემიძლია გითხრათ, რომ პლაკატის და გზავნილის თვალსაზრისით არის უმნიშვნელოვანესი და ძალიან საჭირო და კიდეც მიიღო თავისი დაფასება, პირველი დაფასება, ეს იყო ვარშავის ფესტივალის გრან-პრი. მამუკა, თქვენ შეეხეთ სამ ფილმს, ხო? აქ კარგად გამოჩნდება თვითონ რა დამოკიდებულება აქვს ჩვენს, რა უფრო ფასეულია მათთვის ეს ტრაგედია, შინდისი. ხო, რასაკვირველი, ეხლა რა არის? ეს რაღაცა არავითარ ღირებულებას რო არ წარმოადგენს და რისი თქმა მინდა, იცით, არის იქ ასეთი ფრაზა, მე არ ვდაობ იქ არის თუ არა და პორნო საერთოდ არ შეიძლება იყოს პროპაგანდა, ხო? დამეთანხმებით. პორნო არ შეიძლება იყოს პროპაგანდა, იდეა შეიძლება იყოს პროპაგანდა. ჩემს გაღიზიანებას რა იწევს, იცით? ფილმის გმირები რო იყვნენ, მაგალითად, კერავი, ქირურგი, ან ტაქსის მძღოლი, ნუ ხა ვინმე როგორ მიხარია მეთქი ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს მათი საქმეა. როგორც კი ჩემ გაღიზიანებას პირად იწევს ის, რომ რაღაცა ხო უნდა დამიტოვა, აი ახალგაზრდებს რო უთხრა, ეკლესიაში ესე არ ხდება, ის წმინდა ადგილია. რომ აი ქართული ცეკვა, სხვა შორის ნინო სუხიშვილის ფანტასტიკური პასუხი ხო ამ შეთავაზებაზე, როცა სთხოვა აკინმა რომ რაღაც მონაწილეობა ამ ფილმში. რომ აი არის რაღაცა სისუფთავე ქართველი კაცის, ვაჟკაცობის, ისა რა ქვია, ქალის ურთიერთობა, ჩვენი ცეკვა ხო ჩვენი ისტორია, ჩვენი ღირებულებებია. მე ცოტა ამან გამაღიზიანა და მე თვითონ, აი იცით რა, აი როდესაც შემდეგ ძმა ეუბნება რომ მოდი ჩვენ ჩარჩენილება ვიყავ ღიპიანი ქართველები გოიმები, შენ მიდი იცეკვე ჩოხაში და შენი გზა გაქვს. აი ეს არის ცოტა შეურაცხყოფა, ცოტა არა, სერიოზულად შეურაცხყოფილი, მე ხო მაქვს უფლება რომ ეს განცდა მქონდეს, ხო და ეხა ეს ასხლეტვა რომ მე რა მოხდა, იმდენი ვიძახეთ მამუკა, მე რა მოხდა, რომ აი ხო ხედავ ხარ მდგომა მოხდა რაღაცა ხო შეიძლება რომ ჩვენს დაგვიტოვონ ხო როგორ ფიქრობთ ამერიკის შეერთებული შტატების რამდენ შტატში დახვდებოდნენ აი ასეთი შინაარსის ფილმს ტაშის კვით იცი რა შეესაქმე მართალი გითხრათ ამაზე არ მიფიქრია და არც მანდა მაინც მაინტერესებს რამდენ სტატში როგორ დახვდება შედარებისთვის თორე ეხლა მე მეორე კვირტროსობაში არ გადავარდები და მიუხედავად იმისა რომ წინვალე შეფასება აგრიგოლ რობაქიძეს გენ ქართული გენია როკვად განფენილია რა მაინც დრამატიზირებას ამის არ მოვახდენდი ყველაფერი ხდება ხოლმე ჩემი ასაკიდე სიმაღლედან უკვე ფილოსოფიურად უყურებ ასეთ რამეს მაგრამ მე მღლის და მაღიზიანებს მეორე ხარისხოვანის მეასე ხარისხოვანის წინაპლანზე წამოწევა განსაკუთრებით ხელოვნებაში და საერთოდ ერთი რამ უნდა გითხრათ როგორც და წამოიწია ამით ეს როგორ წამოიწია საკურველია წამოიწია ღირებულება შეიძინა ღირებულება არ შეიძინა ჟღერადობა შეიძინა და ჟღერადობა ზოგ შემთხვევაში უბირი ხალხისთვის ღირებულებაში გადადის სამწუხაროდ ასეთი შემთხვევები ქონია კი გამოვიდა ქართული მამაკაცი და ამბობს ფილმში იმდენი სიყვარული ზვიად კვაჭანტირაძე თურმე ცრებლება დაიყვარა ეს რა ფილმი ნახა რაღაცა საოცარი შეფასებებია და იცი რა არის რა გითხრათ მე შემიძლია მხოლოდ ის გითხრათ რომ უჭერთ ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი ის ვითარება როდესაც საზოგადოების მთავარი დანაშაული რა შემდგომარეობს იცით ეს შეიძლება გაგრძელდეს სამწუხაროდ მთავარი დანაშაული ის არის რომ როდესაც ჟურნალისტთა ერთი ჯგუფი ქმნის საინფორმაციო დღის წესრიგს და ერი ცხოვრობს გარკვეული დროის განმავლობაში ამ დღის წესრიგის მიხედვით ვერც ხელისუფლება ვერ უწევს ამას წინააღმდეგობას საზოგადოება უბრალოდ არ უწევს წინააღმდეგობას ყოველ შემთხვევაში მე ამ წინააღმდეგობას ორგანიზებულ წინააღმდეგობას ვერ ხედავ ეს ძალიან ცუდია იმიტომ რომ ეს ადამიანები როგორც წესი მსჯელობენ ან თავისი გემოვნებიდან გამომდინარე რაც სამწუხაროდ რბილად რო თქვა ყოველთვის ვერ ჩათვლი რომ მაღალი დონის არის მაგრამ ან დაკვეთით ან იცით რა რაღაცა პოლიტიკურ კონიუნქტურიდან კარგი ესე დავარქვით მაშინ პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე და პოლიტიკური კონიუნქტურა და პოლიტიკური დღის წესრიგი საქართველოს სამწუხაროდ ისე დონეზეა რომ მტერს დაავს
წერს და ახს ხო ეს რაღაცა ბჭყალებში პროძვინუტობა რატოა და ყველაზე დიდი სიმენება და გოიმობა სწორედ ეს არის, მაგრამ არ აუშავს. თავისუფალი აზროვნება ნიშნავს იმას, რომ მათ წინააღმდეგ წახვიდე, წარმოედგინე ხარ ამ მდგომარეობაში ვარ და მამუკა, ეს ყველაფერი უკვე დღეს ხედავ ჩვენ და სხვა შორის შენ ძალზე საინტერესო ინტერვიუ თუ არ ვწები კვირის პალიტრაში, როცა ჩვენ ამბობ, სადაც ჩვენ ამბობ, რომ და ანუ ასაბუთებ შენ ლოგიკურად, რომ არჩევნებს ოცნება მოიგებს და აი დღეს პრობლემა გადაქცეული უკვე დავუშვათ ეს პროპორციული სისტემის ვის აწყობს მე მაგალითად თუ მკითხავ ყველაზე მეტად მაჟორატორ ან შერეული სისტემა აწყობს ნაცებს და ევრონაცებს ყველაზე მეტად იმიტომ რომ ისინი კორტნიან ერთმანეთს ართმევენ ელექტორატს და პრინციპში გაერთიანების გარეშე ძალიან მინიმალური შანსები აქვს რა თამაშს თამაშობს ხელისუფლება ცალკე და ესენი ცალკე მე ინტერვიუში ასე ვთქვი დღევანდელი გადასახედიდან მეთქი ეხლა რო ჩატარდეს არჩევნები, გაიმარჯვებს ოცნება. ეს მე ვთქვი შაბათს. ეხლა დღეს რომ გითხო, ისეთ სიტუაცია შეიქმნა, რომ უკვე ამას არათ ვერ ვიტყვი. და რატო? დიახ. ჯერთი მე როდესაც ოცნება გამარჯვებულად დავასახელე, ვიგულისხმის შემდეგ, იმდენად დაგსაქსულია ოპოზიცია, იმდენად არ არიან შინაგანად მზად არჩევნებისთვის, შინაგანად. იმდენად არიან ფსევდოკრიტიკის რეჟიმში სხვადასხვა დანარჩენის ნებისმიერი პოლიტიკური ძალა დაკავებულია ნებისმიერი სხვა პოლიტიკური ძალის განგინგებით საკუთარი საქმიანობის ასე ვთქვათ შეფასებით ან წარმოჩენით არა მოწინააღმდეგე რაც უნდა გააკეთოს ყველაფერი ცუდია ეს არის ბრენდი ქართული პოლიტიკის ძალიან სავალალო ნიშანი გასაკურველი მე ყოველთვის ცუდი არ ყოფილა როდესაც კარგი ეს. კი ბატონო, ყოველთვის ცუდია, მაგრამ ესე იგი მიდგომა საქმემან შენმან გამოგაჩინოს, ეს არის ნიველირებული და არავის აღარ აინტერესებს. თავარია მოწინააღმდეგე საქმე იყოს ცუდად. ცუდად გამოაჩინო. ხო, არა ხალხს მომბეზდა უკვე ეს ამბავი. ხო და რაც ეს იყო აქედან გამომდინარე ხდებოდა. გარდა მაგისა პოლიტიკური კულტურის დონეა ძალიან დაბალი და ყველაზე მთავარი რაც არის ეს არის იდეების დეფიციტი. კვეთრი დეფიციტი. ყოველშორის ობიექტურობისთვის უნდა ითქვას, რომ აქ-იქ ოპოზიციაში გახდება ხოლმე ადამიანი, რომელიც ხვდება ამას, რომ საჭიროა იდეა, რომელსაც საზოგადოება გაყვება. საზოგადოება პიროვნებებს აღარ მიყვება. უბრალოდ ნაკლებად მიყვებათ, რომ მიყვება კი პიროვნების შევცდი, ნაკლებად. ეხლა იდეებია საჭირო, აი დაახლოებით ისეთი, როგორც იყო, თქვათ 90-იანი წლების დასაწყისში. ამ იდეებს სჭირდება სხვა ტიპის ადამიანები. იდეა სჭირდება არა ლოზუნგი პირველ რიგში, არამედ სჭირდება ფილოსოფიური მიდგომა და გატარება, აპრობაცია, შეფასება, დაყრდნობა იმ კულტურაზე, ფილოსოფიურ კულტურაზე, თუ გინდა პოლიტიკურ კულტურაზე, რომელიც არსებობდა საქართველოში და იქიდან ესე იგი ძირითადი თემის ღირებულებებზე წარსულზე შექმნა თანამედროვე სახელმწიფო. გასაგურველი უნდა გაითვალისწინო რეალობები, რომელიც არსებობს. პოლიტიკური რეალობები, გეოპოლიტიკური რეალობები, ყველა ამდაგვარი, ყოველ შემთხვევაში იდეაა საჭირო. აი დოჩენაშვილს აქ ერთ-ერთ თავის ნაწარმოებში კაცია საჭირო. ამ შემთხვევაში კაცი მამაკაცი კი არ იგულისხმება. იგულისხმება ძალა, ახალი ძალა, რომელსაც ახალი იდეა აქვს. ეხლა უნდა გითხრათ რომ მიუხედავად ასეთი და არავინ არ გეგულება თელ სპექტრში რომ ეს იდეა ქონდეს არა მეგულებით კი მეგულება ბევრი მაგრამ ეს იდეის მატარებლები ძირითადად სახში შეხედა არის ახალგაზრდების ჯგუფი კანტიკუნტად რომელიც ცდილობს გზნობს ამის აუცილებლობას და ცდილობს ამ იდეების ესე ვთქვათ თვის ფორმის მიცემას სხვადასხვა ტიპის შესაძლოა მე ვხედავ რომ ასეთი ადამიანები პარლამენტშიც არიან ან პარლამენტშიც გარშემოტრიალებენ მაგრამ თვითონ ესე იგი ქართული პოლიტიკური ელიტისთვის, კიდევ ოპოზიციური და კიდევ სახელმწიფო არ არის აუცილებელი ეს იდეა. მათ არ აქვს ამით მოთხოვნილება. თორე სოციალურ თემაზე, სოციალური მიდგომების ახალი ტიპის მიდგომების დემონსტრირებას ახდენს ერთ-ერთი პარლამენტარი, მუდმივად ცდილობს, რომ ეს თქვას არ მინდა სახელები და გვარები დავასახელო. სხვა რაღაცას ცდილობს, მაგრამ ეს არის ძალიან მორიდებული ჩამოუყალიბებელი და
არააქტიური პოზიციები. რა იდეა ექნებოდა მამუკა არეშიძეს მონაწილეობას რო იღებდეს? მე ამ იცით რა შემოგთავაზებდა? მე ვარ ეხლა აქ უკვე ჩემი ორი პროფესია ვახსენეთ, ხო? ერთი დრამის რეჟისორა და მეორე ჟურნალისტიკა. მას მერე კარგად ბევრმა წყალმა შეაიარა და მას მერე დაკავებული ვარ მოგესწრებათ კავკასიის თემატიკით. მესამე პროფესიით. ხო, ну და ხა ექსპერტს მეძახიან, მაგრამ ნუ ხა ექსპერტობა აქ თავი არ არის, თავი და თავი არ არის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია აი რაც ხდება რეგიონში. და არა მხოლოდ პოლიტიკური თვალსაზრისით, არამედ თვალსაზრისით, ფილოსოფიური თვალსაზრისით, სულიერების თვალსაზრისით. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთი სულიერი სივრცე, რომელსაც რასაკვირველია ხა ერთად არ ყოფილან არასოდეს თითქმის თუ არ ჩავთვლით თქვა დავითის პერიოდს, როდესაც ჩემი ღრმარწმენით ეს არ იყო საქართველოს სამეფო, ეს იყო კავკასიის იმპერია, მაგრამ ეს უფრო ისეთია რომანტიკული მიდგომა უფრო ვიდრე რეალისტური, მაგრამ გავანებოთ ამასთან. მოკლედ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ იდეა, ერთ-ერთი იდეა, რაც იქნებოდა ერის კონსოლიდირებელი, ეს იყოს კავკასოცენტრისტული იდეა. ანუ ის იდეა, რომელიც ბევრი ჩვენთაგანისთვის ძალიან ახლობელია, საქართველოს კავკასიის ცენტრი. ეს არ არის აუცილებლად პოლიტიკური ცენტრი იყოს, ამას ვერ შევძლებთ, მაგრამ აქ გაიჟღერა თუ გახსოვთ ჩვენი პრემიერის პრეზიდენტის პოზიციაში ის, რომ საქართველოს გახდეს ეკონომიკური თუ ჰუმანიტარული ცენტრი კავკასიისა. ეს არის ძალიან კარგი რამ. მართალი ეს იდეა საზოგადოების გადამწყვეტი ნაწილისთვის, რომელიც სოციალურად დაუცველია და უჭირს პულის არჩევნებისთვის როგორი გამოსადეგარია ეს იდეა? მე ახლა კონტურებს ვამბობ. ხო, დიახ. თორე თავის დროზე ამ იდეის მატარებელი იყო პოლიტიკური ორგანიზაცია კავკასიელები, რომელიც 2002 წლის არჩევნებში მიიღო მონაწილეობა და სხვადასხვა არ ქონდა ცუდი რეზულტატი. თუმცა მაშინ ის პერიოდი მოხდა ვარდების რევოლუცია და ხა ვის ცხელობდა. ხო, ეკონომიკური როგორ უნდა იყოს ცენტრი, როდესაც ჩვენ საქართველოს მე იმავე ინტერვიუში, რომელიც სათაური წაიკითხეთ, ხო? ესეთი რამე წერია სხვადასხვა რომ ჩვენ აუცილებლად უნდა შევთავაზოთ საქართველოს, არა მხოლოდ ჩვენი წარსული, არამედ ჩვენი დღევანდელობა და სასურველია ხვალ რის გაკეთება შეგვიძლია. სასურველია, რას ვითხოვთ ჩვენ სოფლიოსგან, კენედის სიტყვები რო გადავაკეთოთ და რას ვაძლევთ ჩვენ სოფლიოს. მხოლოდ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის იგივე ცეკვა იქნება თუ არამატერიალური თუ მატერიალური ძეგლი, ამით ფონს ვერ გავალთ. დამთავრდა. ამას თავისი ნიშა. ხო, აი ამაში ვერ თანხმდება თითქოს ერი ქვეყანა, ვერ თანხმდება თითქოს ამაში. რა ჩვენ თვითონ რა გვინდა? ხო, რასაკვირველია. ეს არის სწორედ პოლიტიკური მე რაღაცა მართალია გითხრათ, ჩვენ რა გვინდა? ამის თაობაზე სერიოზული დისკუსია არც მომისმენია, დისპუტი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ჩვენ რა გვინდა. აქ ყველამ თავის გადმოსახედიდან კი არ უნდა რეკოს, უნდა შეეცადონ, რომ საერთო მანიშნებელი, საერთო გზავნილი შედგეს. ხო, მაგრამ როდესაც გატყუებენ, იმიტომ რომ რაღაც დივიდენდები და ბონუსები ჩაიწერონ, ხო, პოლიტიკური და ერი ამდენი წელია ყავთ ეს. მოდი ესე ვთქვათ, რომ დიდი ქართველი განმანათლებლების პერიოდში არავინ არ ტყუოდა? არა, რა თქმა უნდა. რასაკვირველია, ყოველთვის იყო, მაგრამ ძლიერი პიროვნების, ძლიერი ადამიანის ფუნქცია, ადამიანების, რომლებიც ქმნიან ისტორიას, ალბათ ეს არის ზუსტად. მიუხედავად ასეთი გარემოებებისა, ისინი მაინც დგამენ ისეთი ტიპის ნაბიჯებს, ისეთი იდეების გენერირებას ახდენენ, რომელიც მერე უკვე ქმნის ისტორიას. და თუ კლიშეები არ დავამსხვრიეთ, აი ხა რაც შეიქმნა, როგორც კი განსხვავებულად აზროვნებ, უკვე რუსეთის აგენტი ხარ, როგორც კი შენ არ ჯდები რაღაც აი ამ შემოფარგლულ ვიღაცამ რო დააწესა ქცევის და აზროვნების საზღვრები, უკვე რუსული აგიტაციის მსხვერპლია, მაგრამ ირილიას შავრაზმანს ეძახდნენ თუ გახსოვს, მაშინ საზოგადოების ერთი ნაწილი სოციალ-დემოკრატიული გაუთავებლად და ბოლო-ბოლო მოკლეს კიდევაც. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დღესაც ჩვენ ილიას ინერციით მოვდივართ. ეს ხო ფაქტია რა. დღესაც ხშირ შემთხვევაში ვიყენებთ იმ ციტატებს, რომელიც ოღონდ ციტატებს იმისთვის კი არა, რომ ჩვენი ნათქვამი გავამყაროთ, არა. იმიტომ რომ, ასე ვთქვათ, ციტატების მიხემწვანელოთ, მისი ციტატებით რა უნდა გავაკეთოთ.
ყოფილა ასეთ შემთხვევაში ეკონომიკაში იქნება თუ ინფრასტრუქტურაში თუ სხვა და სხვა. ეხლა ძალიან ზოგადი გამოგვიდეს საუბარი კი ყოფილა, მაგრამ მოდი დაუბრუნდეთ. ეს რა სპექტაკლია, ვის რაში ჭირდება, რაც ეს ეს რაც ხდებოდა. ხო, იცით რატო? ამას მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ვიღაცები რა უნდათ რომ ძალიან მარტივი საკითხია ამ იმას რა ქვია, მაჟორიტარების დიდმა უმრავლესობამ მიიღო გზავნილი იმის თაობაზე, რომ ისინი ვეღარ იქნებიან პროპორციულ სიაში. და ეხლა ისინი ბიძინა ივანიშვილს ვაჭრობა მიმდინარეობს. არ არის ეს მომენტი, რამოდენიმეს ვიცნობ, ჯერთი კახა ოქრიაშვილს თავიდანვე თქვა და დააფიქსირა მაშინვე, რომ ის წინააღმდეგი ამის. ეხლა ერთი კაცი ვიღაცა შეიძლება თამაშობს რაღაც თამაშს, ან ორი კაცი. მაგრამ ერთ გარკვეული სხვა შორის უნდა გითხრათ, რომ ხლა გუშინ წინ ჩხუბს უყურებდი პარლამენტში. დეპუტატები ჩხუბობდნენ, რომელიც პირველად ნახე საერთოდ. და გვარებიც რო გავი პირველად გავიგე მათ. შიველაშვილი პირველად ნახე დღეს. არა, შიველაშვილი ვიცოდი, სხვები იყვნენ ვიღაცები. კი ბატონო. ხო და ეხლა ისთვის რატო გამოიდეს თავი აქამდე სად იყვნენ? ეს ადამიანები ცდილობენ, რომ თავისი, ესე ვთქვათ, ყოფნა აი პარლამენტში შეახსენონ. საზოგადოებასაც, ხელმძღვანელობას პირველ რიგში და ვინიცობა მომავალ საჭირონი გახდნენ. ასევე ბევრი ზოგიერთი მაჟორიტარი იციან იმათმა, რომ ვერ მოხდებიან ვერანაირ სიაში და ამიტომ დგებიან პოზაში. არ უნდა მოხდა, რა გააკეთეს რომ იყვნენ. მე არ მithქვია რატომ უნდა მოხდა, მე ვცდილობ ავხსნა მათი საქციელი. ხშირ შემთხვევაში მართლა ბნელ ოთახში კატას ვეძებთ, რომ აი ხარიქა იქ რაღაც შეთქმულებაა და ასე შემდეგ. ქართულ ოცნების ხელმძღვანელობას პირიქით ეხლა აწყობს, რომ ეს იყოს პროპორციული არჩევნები. ქართული ოცნებს ხომ მეც ისე მიმარჩევენ. ესე აწყობს ნამდვილად, ოპოზიციასაც აწყობს, იმას აი რამოდენიმე ათეულ კაცს არ აწყობს. აი ოპოზიციას ნაცებს რატო უნდა აწყობდეს, როდესაც ისინი მარტო რჩებიან, ხო? ეხლა რესპუბლიკელებმა მაშინ უარი უნდა თქვან თავის პარტიას და შევიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში, სიტყვაზე ვამბობ. ან უნდა შევიდნენ ევრონაციონალში. რატომ შევიდნენ რესპუბლიკელებმა? იმიტომ რომ ეხლა აი და სწორედ ეს არის, იცით? აი ისეთი ილუსტრაციის პერიოდია, რომ ძალიან დაუჭირდათ. აქ მთავარი პროპორციული არჩევნები კი არ არის პირველი, შეგა ნულოვანი ბარიერი. რა თქმა უნდა. ხო და აი ეს გასაგროველი ეს გარკვეული ნაღმი ჩადებულია მართველი ძალის მიერ, რომ თუ რამე რომ ის ბლოკების კეთება აღარ შეიძლება და თუ შეგშნო გაქვთ აი გადალახეთ ნულოვანი ბარიერი. ამაში ეს მომწონს მე. ხო, გასაგროველია, თუ შეგიძლიათ გადალახეთ. რო არ შეუძლიათ ის მაგაში. ხო, ნუ არ შეუძლია, მაშინ გაჩერდნენ. მაშინ ეს ნიშნავს, რომ მაშინ გამოვიდნენ იმ პარტიიდან, რომელთაც შევიდნენ სხვა პარტიაში, რომელსაც არ. ხო და ნუ ეს ამიტომ ეს დღესროებთან ბავშვერენ, თუ კი ყველაზე მეტად ვინმეს აწყობს ეს მაჟორიტარული სისტემა, ან შერეული, სწორედ ეს პარტიები არიან, რომლებსაც არ აქვთ ახლა ძალიან დიდი რაღაცა პერსპექტივა მიუხედავად იმისა, თუ უყურეთ სააკაშვილის გამოსვლას ინტერვიუს. გვარამიესთან. კი უყურე. და ნუ აი მით უმეტეს. ხო, ნუ ახლა ეს სააკაშვილი ტრაგიკომიკური. კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რომ მიუხედავად ის, რომ ტრაგიკომიკურია, აი ამ თელ თავის, ასე ვთქვათ, განაყარი იქნება თუ თავისი პარტიის ყველაზე ჭკვიანი მაინც ეგ არის, მაგათ შორის. მართლა, რამდენ გარწმუნდათ ეს იგი? ამაჟერა ცუდი წარმოგვიდგება გააკეთა ეკლესიასთან დაკავშირებით, მაგალითად აბსოლუტურად სწორესლა გააკეთა ამ ბოლო ინტერვიუში. მიუხედავად იმისა, რომ მოულოდნელი იყო მისი გუნდის წევრებისთვის ესვლა, მაინც ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გულისხმობ მის პარტიას და პარტიის განაყარს. და რა არის, იცით, როდის არის ეს კარგი? წყობას არ გაუსვამთ თვალს, პიარის თვალსაზრისით აბსოლუტურად. ისი ხანდა, როდის არის თქვენ? მამუკა, თქვენ დედა ეკლესიის წევრი ხართ, მორწმუნე ხართ. უბრალოდ, როდესაც ხედავ, რომ ამითი სპეკულიანტებს, ჩემთვის უფრო ცუდ შთაბეჭდილებას იწვა, ცუდ გრძნობას, მონანიება რომ დავინახო, რა თქმა უნდა, მაშინ დაგეთანხმებით, მაგრამ ეს იმედენად აშკარა. ეს ინტერვიუ ხო თქვენთვის არ არის. ულაშელი ებრაელები თქვენთვის არ არის, შემოკარგო ეს ინტერვიუ. სამწუხაროდ, მე არაერთხელ მithქვას ამ ეთერში კიდევ ერთხელ ვიმეორებ. საზოგადოების ერთი ნაწილი ამ ტიპის ტექსტებზე, ამ ტიპის საუბარზე წამოეგება კიდე? კი, ეგება, რასაკვირველია. და ეგენი პოტენციურად მისი ხო ალბათ რეაქციად ყურადღება იდეების დეფიციტის პირობებში სახელმწიფოში ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ქართული ახალგაზრდობის გადამწყვეტი უმრავლესობა სწორი ორიენტირები არ აქვს. ძალიან ცუდია. ან საერთოდ არ აქვს არანაირი ორიენტირები და ამიტომ ამ ტიპის ინტერვიუები რაღაც ნაწილზე 2-3% იქნება მუშაობს და ეგეც საქმეა მისთვის. ხო, ნუ არ ვიცი, ხა მე ცოტა მაღალი წარმოდგენა მაქვს უფრო ჩვენ ხალხზე. ნუ თუ ეხა კიდე შეიძლება ხალხი ჯამში არის, ხალხი აერთიანებს ყველანაირი სოციალური ჯგუფის საზოგადოებაა, ხო?
ყველანაირი სოციალური ჯგუფის და ყველანაირი ასაკის ადამიანებს. მაგრამ სეგმენტებად დაყოფაც მოდის ხოლმე განსაკუთრებით არჩევნების წინ. ახალგაზრდობაც კი იყოფა სეგმენტებად. ეხლა ნუ გაგვიკვირდება ამიტომ რომ ვიღაცისთვის ეს არის რა ქვია, ნანიშნებელი, ვიღაცისთვის არა. და ისე ეს პეტრე ხო იცით სიმღერა როა ვისია ეხლა ეს ვისია ხან ვისტენიანი ხან პეტრეს უკვე არა პეტრემ სამაგიეროს გადახდა დაიწყო შემდეგ თუ ატყობთ. კიდევ ერთხელ გიმეორებ, უბრალოდ მე ვიცი ზოგი რამ ის თქმაც ალბათ არ იქნება კორექტული. კი ბატონო. პეტრე მიატოვეს იმ დღეს. იქ არ უნდა ყოფილიყო მარტო პეტრე და შეტევაც პატრიარქზე იქნებოდა თუ საერთოდ სინოდზე უნდა ყოფილიყო ბევრად უფრო ორგანიზებული და ბევრად უფრო ომახიანი დარჩა მარტო. და სწორედ მისი აი გამოსვლის შემდგომ მე ვფიქრობ წამოაყრანტალა, სულ არ იყო სცენარში ის სიტყვები ხო მან რო გამოვიდა ესე იყო განწარებული რომ აი მაშინ თავს ვერ მოერია ვერ მოთოკა და ამითი ძალიან აურია კარტები რაღაც დამკვეთებს არა ესე არ ყოფილა სხვანაირად იყო ძალიან კარგად იცოდა რასაც ლაპარაკობდა არ იმუშავა ამან არ იმუშავა ну შეიძლება ის ვინც დაგეკმა ეს ღონისძიება პიარის თვალსაზრისით ის დარწმუნებული იყო რომ იმუშავებდა არ იმუშავა ვერ იმუშავა და ამასობაში რა ხდება დავით გარეჯში ამასობაში და საერთოდ რა ხდება ჩვენს ირგვლივ. ეს ამბავი კიდეც დაგვავისწამდნენ საუბარში. ხო, იცი რა და ამ დროს რაღაცები ხდება და ამ რაღაცებზე არავინ რაღაცები კი არა ძალიან სერიოზული და ამაზე არავინ არ საუბრობს, არ მახულდება ყურადღება, არავის აღარ სალია და რადგან თქვენ ჩემი სტუმარი ხართ, რა თქმა უნდა გითხოთ რა ხდება. როგორ გითხრათ? ესე საინფორმაციო სააგენტოსავით რო ჩამოვყვე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მიხდე როგორც იქნა მოსკოვში და სტამბოლში რომ ამერიკელებმა თავის თამაში ითამაშეს სირიაში მთელი პასუხისმგებლობა აკიდეს რუსებს და ცოტა ხანში არ არის გამორიცხული რომ სირიის აღდგენის ფინანსური პასუხისმგებლობაც მაგათ აკიდა იმიტომ რომ თვითონ აღარ მონაწილეობენ ოფიციალურად ამ ოპერაციაში დარეს ზოლის ერთ პატარა რეგიონში სარეცეპს იცავენ. ხა მაგას მე როგორ ხარ? იმდენი დანგი შეიყვანეს იქ რო არ ყოლიათ ამდენი წლის განმავლობაში სირიაში საერთოდ. და ამერიკელებმა ხო? ამერიკელები. დიახ. ხო და ნუ რუსები არიან ახლა ცენტრალური მხარე, რომელსაც ყველა მხარესთან შეუულია საუბარი, ცენტრალური ძალა, ყველა მხარესთან შეუულია საუბარი და მაგრამ აწონასწორებს, აბალანსებს. სხვანაირად რო ვთქვათ, ხატოვნად რო ვთქვათ, ეს არის რამოდენიმე გაცოფებული ძაღლი, რომელიც ერთმანეთს უტევს და რუსეთის ცდილობს რომ შეაჩეროს. ეს ამბავს ხოშურის მეტნაკლები წარმატებით გამოდის. რასაკვირველია ერდოგანი იქნებოდა რომ არ გადაედგა რაღაც ესეთი სათავისო ნაბიჯები, ისეთი როგორც არის რაღაც ნაწილის ტერორისტების განთავისუფლება ციხიდან. ეს ძირითადად გერმანიისა და ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეები ვინც იყვნენ. არ არის გამორიცხული სხვების გამოუშვან ციხიდან 8000-მდე კაცი ზის 12 ციხეში. აი ამ ტერორისტები ვინც არის ეჭმიტანელი ასე ვთქვათ ისლამური ხალიფათის რიგებში რო იბრძოდა ჩვენთვის ეს ძალიან საშიშია რასაკვირველია მაგრამ მიაქცეთ ყურადღება გამოშვებულები არის რადგანაც ამერიკის შეერთებული შტატების და გერმანიის მოქალაქეები რაც შეეხება რუსეთის მოქალაქეებს რასაკვირველია ისინიც არიან მათ დაკავებულთა შორის რუსეთის მოქალაქეებიც არიან მე არა მაქვს ინფორმაცია რომ საქართველოს მოქალაქეები იყვნენ თუმცა მაქვს ინფორმაცია რომ ორი კაცი უნდა იყოს არა საქართველოს, არამედ რუსეთის მოქალაქე, მაგრამ წარმოშობით საქართველოსდან. ხო, აი ახლა ამ ხალხის ეს ვაჭრობის თემაა, მეთქი კიდევ ერთხელ მეორე და არის გამორიცხული ხვალზე ეს ხალხის აღმოჩნდეს გარეთ. და მე სად რა მოხდება? იცით რა შეიძლება საქმე? ზუსტად სხვადასხვანაირი მიდგომებია დასავლეთში და რუსეთში ამ თემის მიმართ. რუსეთში აპატიმრებენ ასეთი ტიპის ადამიანებს. დასავლეთში იწყებენ მათ შესწავლას. დაპატიმრების ღირსია თუ არ არის დაპატიმრების ღირსი. ხა ნუ ამერიკის შეერთებულ შტატებში რასაკვირველია, ნუ გუანტანამოს მაგვარი ციხე მისთვის ეს გამოჭრილია ხოლმე, მაგრამ ნუ შესწავლის გარეშე მაგრამ როგორ განვითარდება მოვლენები რთული სათქმელია. მოკლედ თურქეთი გზავნილი ასეთია. იმ შემთხვევაში თუ ჩემი პირობები არ შესრულდება, ან მოლაპარაკების პირობები არ შესრულდება, მაშინ მე იძულებული ვიქნები ეს ხალხი გაუშვა ამ ციხეებიდან. რადგან ჩემთვის პირადად არაფერი დაუშავებიათ, ისინი მონაწილეობდნენ აქ ოპერაციაში. უნდა იცქვას ერთი რამე, რომ
ორგანიზაცია ისლამური ძმები მუსულმანები უпроსტად, რომლის წიაღშიც აღმოცენდა ყველა მნიშვნელოვანი ტერორისტული ორგანიზაცია, ალ-კაიდა იქნება თუ ისლამური ხალიფატი, დღეს არაოფიციალურად თურქეთში არის წამყვანი რელიგიურ-პოლიტიკური ძალა. პირდაპირ, ესე იგი ასე ვთქვათ, არა, მაგრამ მათი იდეოლოგიაზეა დაყრდნობილი ის ბრჭყალებში ზომიერი ისლამისტური ძალა, რომელიც მართავს დღეს თურქეთს. ძმები მუსულმანები არის ერთ-ერთი მრავალრიცხოვანი და მობილური რელიგიური ჯგუფი, რომელიც პრაქტიკულად მაროკოდან ინდოეთამდე არის აი ამ სივრცეში. ასე თუ ისეა, მე მინდა გითხრათ, რომ თურქეთი დღეს აი ვაჭრობს აი ამ ფორმით. მას უნდა რომ დაასახლოს სირიელი ტოლვილები იმ ზონაში, სადაც ქურთები ასე ვთქვათ გაწია, დაახლოებით 2 მილიონია ეს ტოლვილი, მოკლედ მთელი ამბავია ახლა. ესე იგი, საერთაშორისო ტერორიზმს თუ არ მიეცა ახალი ასე ვთქვათ საკვები, ყოველ შემთხვევაში ხიფათი გაჩნდა, რომ ასეთი საკვები მიეცემა ამ გაშვებული ტერორისტ. უკვე მიცემულია რა, გაშვებულია უკვე. თან უნდა გვავიწყდება, რომ ამ 800 ტერორისტის გარდა, სავარაუდო ტერორისტის გარდა, მათი ოჯახის წევრებიც აი იმ ზონაში ცხოვრობენ. დაახლოებით 7 თუ 8 ბანაკია და იქ არის განთავსებული მათი ოჯახის წევრები. ბავშვები, რომლებიც უკვე წამოიზარდნენ და ისევე შეიძლება სავარაუდოდ ფიქრობენ, როგორც მათი მშობლები, მოკლედ მთელი ამბავი. პლუს და გავიწყდებათ ისრაელის და ირანის ახალი ტიპის სამხედრო პოლიტიკური დაპირისპირება. აი ისრაელზე მინდა გითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ვითარებაა, დიახ. მაგრამ ეხლა ყოველთვის ყველა ჟურნალისტი საბოლოო კითხოს ჩვენ შეგვეხება თუ არა. ჩვენ ისეთ რეგიონში იმყოფებით, რომ ნებისმიერი ასეთი ტიპის გართულება გვეხება. გვინდა ეს ჩუა თუ არ გვინდა. ეკონომიკური თვალსაზრისით იქნება, პოლიტიკური თვალსაზრისით იქნება, ადამიანური რესურსის თვალსაზრისით არის ეს ამბავი. უნდა გვაუწყდეს, რომ ჩვენი მოქალაქეები იბრძოდნენ ამ ორგანიზაციების რიგებში, დაიღუპნენ, ზოგიერთი მათგანი დარჩა ახლო აღმოსავლეთში. ის თურქეთის დაგვაუწყდება, რომ ჩვენი აქცენტი იყო გაკეთებული ძირითადად ჩვენი მოქალაქე პანკისის მკვიდრზე და ამ დროს იქ ქართველებიც იყვნენ, ეთნიკური ქართველები და იყვნენ რასაკვირველი ეთნიკური აზერბაიჯანელებიც. სხვადასხვა ქართველებისგან და ქისტებისგან განსხვავებით ეთნიკური აზერბაიჯანელების რიცხვი რამდენი იყო, რა ვიცი. გაცილებით ბევრი. არა, ბევრზე არ არის ლაპარაკი. საერთოდ არ ვიცით რამდენი იყო ეს ადამიანი. იმიტომ რომ სხვადასხვა ინფორმაციით ისინი ვითომ გადიოდნენ თურქეთში სამუშაოდ, ან რუსეთში და მერე მათი კვალი კრებოდა. დაღუპულების რაოდენობა, ვიცი, მაგალითად გარდაბნის რაიონში 4-ია დაღუპული, მაგრამ რამდენი არის, წასული ვერ გეტყვით. ხო გარდაბნის რაიონში ხო კიდე იქ ზონა. მოკლედ აი ესეთი ვითარება ამ თვალსაზრისით. სხვა რა გითხრათ ახლა გეოპოლიტიკური ესე იგი სოფლიო წესრიგის დალაგების მცდელობაც კი აღარ არის უკვე ახალი სოფლიო წესრიგის დალაგების მცდელობა ყველა მსხვილი მოთამაშე თავისკენ გაჩავს საბანს. ჩინეთი იქნება, ამერიკის შეერთებული შტატები იქნება თუ რუსეთი იქნება და მათი მოკავშირეები. ჩინეთთან დაპირისპირების გამო რაღაც ძალიან დათბა ოფიციალური ვაშინგტონი რუსეთის მიმართ. თუ ჩინეთთან ხოშორის უნდა ითქვას, რომ ოფიციალური პეკინის მანდამაინც მიუხედავად იმისა, რომ ითვლება, რომ ასეთი ბრენდია, რომ ოფიციალური რომ ჩინეთის ეკონომიკა იმდენად ძლიერია, რომ მას შეუძლია ნებისმიერ სანქციას გაუძლოს ამერიკის შეერთებული შტატების ასე არ არის. რა თქმა უნდა არა. იმიტომ რომ ეს სანქციები აზიანებს ორივე ქვეყნის ეკონომიკას და ეხლა არის საუბარი იმაზე, რომლისას უფრო დააზიანებს. თორე ის კი არა რომ ევროკავშირის სანქციები რუსეთის მიმართ. რასაკვირველია. ამიტომ ესე იგი ჩინეთი არის უაღრესად პრაგმატული ხელისუფლების ქვეყანა და მიდგომებით შესაბამისია. ჭირდებათ ისინი გარკვეულ ალიანსურ სისტემას ქმნიან რუსეთთან, ჭირდებათ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ოღონდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან თუ პარტნიორობა, მაშინ თანაბარი პარტნიორობა და რუსეთთან თუ პარტნიორობა, ეს არის უფრო უმცროსის პარტნიორობა. და მას მოსკოვში აცნობიერებენ და ძალიან წყინთ, მაგრამ გამოსავალი სხვა არ არის, იმიტომ რომ ჩინეთის პოტენცია ფინანსური იქნება თუ ეკონომიკური ბევრად აღემატება რუსეთის პოტენციას. პოტენციას თუ არა რეალობას მაინც. ასეთი მძიმე ვითარებაა გარშემო. სიმბირის რა მოგახსენოთ, პოტენცია ეგ ძალიან დიდია, მაგრამ რეალობას ნამდვილად ისრაელში არის ცოტა ესეთი არასახარბელო, არ ვიცი, ძალიან რთულია გადაამოწმოს სოციალური ქსელიდან ახლა რომელი სააგენტო
წყუის თუ რომელი მართლს ამბობს, მაგრამ ჩვენი არაფერი განსაკუთრებული ისრაელისთვის არ ხდება, ინტენსივობა გაიზარდა საფრთხისა. ინტენსივობა. იქ ხო საფრთხე შკალური ის არის მეძებნი. ხო და თვითონ ფსიქოლოგიური თვალსაზრისით და ასე ვთქვათ, დაძაბულობის თვალსაზრისით ბევრი არაფერი შეცვლილა ჩრდილო და აღმოსავლეთ ისრაელის მცხოვრებთათვის, იმიტომ რომ ასეთი მიჩვეულები არიან ასეთ ვითარებას. ცუდი ის არის, რომ ცოტა შეიცვალა ამ ურთიერთობა იორდანიასთან, რომელიც ერთადერთი მყარი მოკავშირე იყო ისრაელისა მთელი ამ პერიოდში მეფე ჰუსეინის შემდეგ, მაგრამ ეხლა მე მგონი ეს სიტუაციაც დაალაგდება, იქ ერთმანეთს მოქალაქეები დაიჭირეს და ისრაელი ქვეყანა, რომელსაც აქვს შეიძლება ითქვას ერთ-ერთი ძლიერი სახელმწიფოებრივი ღერძი, რომელიც არც იჟანგება, არც იღუნება და არც წდება. ეს არის უძლიერესი თავისი ხალხი, თავისი ერი, თავისი ეროვნული კონსოლიდაციის უძლიერესი სახელმწიფო ამ თვალსაზრისით. და ეთყობა კიდევაც. ქვეყანა, რომელიც მუდმივი ომის რეჟიმშია, სოფლიოს დიდ ნაწილს ამარაგებს სასოფლის მეურნეობის პროდუქციით. ხო, გასაგვირია რა, მუდმივი ომის რეჟიმში. და თან არ სტოვებენ ისრაელის მოქალაქეები სამშობლოს, ხო ეს? არ სტოვებენ და იქ არის კულტი არის არმიის. ქალებიც კი. ჩვენთან არმია არის გახდა დღეს, ასე ვთქვათ, ვიღაცისთვის მასხათ ასაგდები არმია, რომელიც ქვეყნის ისეთ დროში ცხოვრობთ ახლა ჩვენ, რომ ქვეყნის ძლიერების საზომი არის მისი არმია. ინსტიტუტები რასაკვირველია სახელმწიფო, მაგრამ პლუს არმია, ერთ-ერთი ინსტიტუტი არმია. და დღეს ჩვენთვის არმია აღარ არის ის ინსტიტუტი, რომელიცაც იზომება სახელმწიფოს. და როდესაც გირჩი, ხო, და როდესაც მაგას გულისხმობ, გირჩი იქნება თუ სხვა. აი ახალგაზრდების ამას ამბობს, რომ კვლევები ნებისმიერი კვლევა გვაჩვენებს, რომ ახალგაზრდა 10 კაციდან 2-ია მზად წავიდეს არმიაში სამშობლოს სამსახურში. ეს იმას არ ნიშნავს, რომ დანარჩენი რო აიძახეს სამშობლოს სამსახური არ გვინდა. უბრალოდ არმიაში სამსახურისთვის 2 კაცია მზად. და ვინ არის ამაზე? აი სწორედ ეს პრობლემა აქვს, პრობლემა კი არა, ეს პრეტენზია უნდა გქონდეს, ძალიან სერიოზულად უნდა მოეთხოვოს ხელისუფლებას, იმიტომ რომ როდესაც არ არსებობს იდეოლოგია, ისრაელი რატომ არის ასე? იმიტომ რომ ეს იდეოლოგიაზეა, ხო, დაფუძნებული. ხო, აი ეს აი სწორედ ამ ხელისუფლების ყველაზე ცუდი, რაც მან ესე იგი გააკეთა კი არა, რაც არ გააკეთა, ის რომ ბუჩქებიდან აღარ გამოიყვანა ახალგაზრდობა, არ შეუქმნა იდეოლოგია, მეთაყობით თუ არა. დატოვა ესე რასაკვირველია შეიყვანა ბუჩქებში, აი ბუჩქებში დატოვა ამ ხელისუფლებამაც. იცი როგორ არის ხელისუფლებაში, ხელმძღვანელობაში მოდიან ადამიანები, რომელთაც ძირითად აქცენტს აკეთებენ ეკონომიკას. ძალიან კარგი ეკონომიკაზე აკეთებული აქცენტი, მაგრამ ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჰუმანიტარულ შემადგენელს. ჰუმანიტარული შემადგენელი არის იდეოლოგიის, ესე ვთქვათ, შემქმნელი ეკონომისტებთან ერთად, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. და გარდა ამისა, საქართველოში ბევრი ესეთი ჩინოვნიკი, რომელსაც სამწუხაროდ არ იცის კარგად თავისი ქვეყნის ისტორია. მარტო ისტორიის სახელმწიფოს დონეზე არ შეიძლება ისტორია იცოდე. ისტორია არა მარტო უნდა იცოდე, არამედ განივთებული კონდეს. შენში უნდა იყოს კონდეს გატარებული. იმისათვის თუნდაც რომ პარალელები გაავლო, ზოგ შემთხვევაში მაგალითებით ეხემძღვანელო. ასე შემდეგ. მამუკა 2 წუთნახევარი დაგვრჩა. არის ცვლილება გარეშთან დაკავშირებით? ჩვენი პოზიციები ისევ გარეშთან დაკავშირებით ცვლილება არ არის, მდგომარეობა არ არის ხო ისეთი რომ გითხრათ რომ რამე შეიცვალა ჩვენ ბოლო საუბრის შემდეგ, მაგრამ ვიცი რომ კომისიების მუშაობა უფრო ინტენსიური გახდა, ოღონდ უფრო ისე ვთქვათ დახურულია ეს თემა მოკლედ, მაგრამ ჩემი ინფორმაცია ინტენსიური კონსულტაციები მიდის ძალიან ინტენსიურად. სხვა შორის უნდა ითქვას, რომ ყაყანში და ჩხუბში დაიკარგა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც გადაიდგა აზერბაიჯანული მხარის მხრიდან და ეს არის საქართველოს ხელოვნებისა და ხელისუფლების წარმომადგენელთა ხელშეწყობით მოხდა. ეს არის რომ გაიცა აზერბაიჯანის კულტურის სამინისტროს მიერ შესაბამისი ბრძანება იმისთვის, რომ საინგილოში კულტურის ცენტრი აღდგეს. გახსოვთ, ეს კულტურის ცენტრი ძალიან კარგად მუშაობდა, თეატრიც იყო, სახალხო თეატრი და ის მერე დაიწვა. აი ახლა არის ბრძანება გაიცა შესაბამისი, რომ ეს კულტურის ცენტრი აღდგეს და ისევ იმუშაოს იმ სტრუქტურამ, რომელიც იყო 1990 წლამდე. ეს ძალიან კარგია. სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება, ნახოთ ორ კვირაში.
კარგად იღავ. ჯერ კიდევ გვაქვს დრო და რამდენად მართალია, რომ ქართული სახელების დარქმევა საინგილოში თითქოს ხელისუფლება? კი, ესეა, ქართული ხელისუფლება ეწინააღმდეგება ამას იმ რაიონებში, იმ სოფლებში განსაკუთრებით, სადაც მუსულმანი ქართველები ცხოვრობენ, რომლებიც მე გითხარით ესე ერთხელ როგორც გალის რაიონში, ისე საინგილოში მიდიოს მაღალი ტემპით დექართულიზაციის პროცესი, მაგრამ იქ შენარჩუნებულია, თქვათ, აი კახის რაიონის ის ქართული ქრისტიანული სოფლების დეკორაცია. რაც შეეხება მუსულმანურ სოფლებს, იქ საშინელი მდგომარეობა. ამაზეც უნდა ვიმსჯელოთ ალბათ. ნახოთ როგორ განვითარდება ორ კვირაში მოვლენები. დიდი მადლობა და გელოდებით ორ კვირაში ვემშვიდობებით მამუკას და მალე უკვე მორიგ სტუმართან ერთად დავბრუნდებით დროებით.